სოფელ ოქტომბერში კომპაქტურად ჩასახლებული დევნილები რამდენიმე დღეა წითელას ვირუსით დაინფიცირებას უჩივიან. ბოლო ერთი კვირის განმავლობაში 9 მოზარდი და ერთი სრულწლოვანი დაინფიცირდა. ორ საცხოვრებელ კორპუსში შესახლებული დევნილები ამბობენ, რომ დაინფიცირებული ავადმყოფების გადაყვანა სტაციონარში მალევე მოხერხდა, თუმცა მათი ნაწილი დაზღვევის არქონაზე საუბრობს და ამბობს, რომ თანხის გადახდას ვერ შეძლებენ. გართულებული შემთხვევა იქნება ერთი კვირა, ზე მეტი. მოთავსებული არის 9 ბავშვი და ერთი დედას ბავშვის დედა არის ერთი კიდევ. Ну да ძალიან ცუდი პირობებია. Ქონდა პრობლემა დაფინანსების, იმიტომ რომ არის კატეგორია მოსახლეობის ისეთები, რომლებსაც დაზღვევა არ გააჩნიათ. Да შეხსრობის გამო ხომ მოითხოვს ბუნებრივია გარკვეულ თანხას დანახარჯს, ამის გადახდა არ შეუძლიათ. კომპაქტურად ჩასახლებული დევნილები გუშინ აფხაზეთის მთავრობის ხელმძღვანელმა სამეგრელო ზემო სვანეთის მხარეში ოთარ გოგოხია მოინახულა. მთავრობის წარმომადგენელმა განაცხადა, რომ ინფიცირებულთა მკურნალობის პროცესს აფხაზეთის ჯანდაცვის სამინისტრო კურირებს და ყველა დაავადებული განსაკუთრებული კონტროლის ქვეშ იმყოფება. მთავრობა ჩაერთო თბილისიდან ჯანდაცვის სამინისტრო აქ ზუგდიდი და არ ვიცი მოაგვარეს ყველა პრობლემა, ორბავს გადაიყვანენ, ყველაფერი რიგზე იქნება. ჩართულია აფხაზეთის პოლიკლინიკის უფროსი ბატონი თამაზი ჯანაშია და ყველა საკითხი ეს მოგვარებული იქნება. ზუგდიდის დევნილთა პოლიკლინიკის დირექტორი თამაზ ჯანაშია წითელას ვირუსით ინფიცირებულ დევნილებზე საუბრობს. მისი თქმით, ათივე ინფიცირებულის მდგომარეობა ამ დროისთვის სტაბილურია და მათ სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. ჯანაშია ამბობს, რომ ეს ადამიანები ინფექციურ საავადმყოფოში არიან მოთავსებული და ექიმები 24 საათიან რეჟიმში მუშაობენ მდგომარეობის გასაუმჯობესებლად. პირველი კერაც და ოქტომბერში კომპაქტურ ჩასახლების მოგეხსენებათ ადგილია. მესამე დღეა მუშაობთ, დღეს უკვე საგანგებო მდგომარეობაში გადავედით, შეხვედრა ჩემთან პოლიკლინიკაში შტაბი, მონაწილეობთ ხალბატონი მადონა სართანი, ინფექციო საავადმყოფოს მთავარი ექიმი, რომელიც აქტიურადაა ჩართული ამ საქმეში. დღეისთვის ავადმყოფებისთვის არის 12 ავადმყოფი ინფექციურ საავადმყოფოში, მათ შორის 10 არის დევნილები. დაფინანსებასთან დაკავშირებით თამაზ ჯანაშია აცხადებს, რომ წითელას მკურნალობა 420 ლარამდე მერყეობს, თუმცა სახელმწიფო გადასახდელი თანხის 80% ანაზღაურებს. მისი თქმით, აფხაზეთის ჯანდაცვის სამინისტრო ყველაფერს აკეთებს, რათა ინფიცირებულ დევნილებს ხელი შეუწყოს და მათი გამოჯანმრთელების პროცესი დაჩქარდეს. არსად არა გარეთ გადაყვანილი არ არის, არც ქუთაისი კითხვები, არც მეტი, ჯერჯერობით ინფექციური საავადმყოფო მას უკავდება. ჩვენ თავისთავად ჩართულები ვართ ყველა და საგანგებო მდგომარეობაში გადასულია პოლიკლინიკა, პოლიკის თითქმის ყველა თანამშრომელი დღეს გასულია უბანში, ყველა უბნის სექტორი გასულია დილი და უბანში და მუშაობს პირებში, რომ არ დარჩეს ვერმე უბანში, მიუხედავად სიცხეების ბავში. შეიძლება მოზდილი საქმეშობა არ არის, შეიძლება აცილი არ იყოს თავის დროზე და დაემართოს მოზდილსაც. Ну, საკმაოდ რთული დავადება და საკმაოდ საშიში დავადება, მაგრამ რეგულირებადი და ყოველ შემთხვევაში სიტუაციას ფლობ. წითელას ვირუსით ინფექციურ საავადმყოფოში დღეს კიდევ ერთი ინფიცირებული, 6 თვის ჩვილი მიიყვანეს. თუმცა როგორც პოლიკლინიკის დირექტორი აცხადებს, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დროისთვის სტაბილურია და სხვებთან ერთად მისი გაწერა რამდენიმე დღეში ვირუსის სრულად დამარცხების შემდეგ მოხდება.